მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩნდეთ აი ესეთი თემატური გაშლები სხვადასხვა საკითხებზე, სხვადასხვა თემებზე. ყოველდღიური პროგნოზები და პირდაპირი ჩართვები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ აი ესეთი თემა. Რა ბედნიერი მოვლენა შეცვლის თქვენს ცხოვრებას? Როგორ მოტრიალდება თქვენი ცხოვრება ბედნიერებისკენ და ეს მოტრიალება იქნება ძალიან ისეთი მოულოდნელი. Აბა ვნახოთ. Რა ინფორმაცია აქვს ამასთან დაკავშირებით ლენორმანს? Რა ბედნიერი მოვლენა შეცვლის თქვენს ცხოვრებას? Გამოიწერეთ ტაროს არხი და იყავით ჩვენი არხის გამომწერი, რომ აღარ იყოთ სტუმრის სტატუსით. თქვენ გეკნებათ წვდომა ჩეთში, ჩეთთან უფრო სწორად ჩეთიდან, რომ შეგეძლოთ პირდაპირ ეთერში შეკითხვის და ასმის საშუალება რომ ქონდეთ და მიიღოთ ინფორმაცია. Აგრეთვე ყოველი ვიდეოს ატვირთვის დროს თქვენ მოგივათ შეტყობინება და რომ არ გამოგჩნდეთ აი ესეთი ინფორმაციები, თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. ესე იგი, მიუბრუნდეთ ჩვენს დღევანდელ თემას. Რა ბედნიერი მოვლენა შეცვლის თქვენს ცხოვრებას? Როგორ მოტრიალდება თქვენი ცხოვრება ბედნიერებისკენ? Აბა ვნახოთ. Ყველას გვინდა ბედნიერება და ვნახოთ აბა. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც ვისაუბრებ დღეს და ვისაც მომაწოდებს ლენორმანი დღეს ინფორმაციას. Რა ბედნიერი მოვლენა შეცვლის თქვენს ცხოვრებას? აბა ვნახოთ. Რასთან არის დაკავშირებული ეს ბედნიერი მოვლენა? ჩანს აქ გზა. ემოციები, თქვენი ეხლანდელი მდგომარეობა, ემოციები. Რაღაც გზასთან დაკავშირებით. ეს პირდაპირ მნიშვნელობით არ მიიღოთ ახლა, რომ აი კონკრეტულად გზა იყოს. ანუ რაღაცა მოდის თქვენკენ, გესმით, რაღაცა. Აბა ვნახოთ. ვნახოთ რა მოდის. ნახეთ. ადამიანი, მამაკაცი. Და აბა ვნახოთ კიდევ მესამე არკანიც რა მისით მოდის. ბედნიერება, ჩემო კარგო. სამი არკანი ამოვიღე. აი თქვენ თვალწინ, მე მგონი დაინახეთ რომ კარგად ავჩეხე დასთან. Და თქვენს თვალწინ ამოვიღე აი ეს არკანები. ესე იგი, აქედან დასკვნა შემიძლია გავაკეთო ასეთი, რომ თქვენკენ მოდის, თქვენ ცხოვრებაში შემოდის პიროვნება, რომელიც შემოიტანს ბედნიერებას. გესმით? აი სხვადასხვა დონეზე ბედნიერებას. ეს შეიძლება იყოს ფინანსური ბედნიერება, შეიძლება იყოს სულიერი, ფიზიკური, გესმით? აი სხვადასხვა მიმართულებით აი ეს ბედნიერებები. Მოდით ნახოთ ახლა. აი ეს იქნება, ესე იგი ზოგადად როგორ ხედავს ლენორმანი. Მოდით ახლა უფრო განვავრცოთ ახლა ეს ინფორმაცია. როგორ ხედავთ თქვენ ახლა? Რა მდგომარეობაში ხართ თქვენ ახლა? ბა ვნახოთ როგორ ხედავთ ლენორმანი. როგორ ხედავთ? თქვენ ხედავთ განცდებში თითქოს ახალი დამთავრებულია ვიღაცა პიროვნებასთან ურთიერთობა და თქვენი გზები გაიყო. აი ნახეთ, პრობლემა ჩანს, პრობლემა და საფიქრალი. აი თქვენ ახლა იმყოფებით აი ამ მდგომარეობაში, ესე იგი შეკითხვა არის ესეთი: თქვენი ახლანდელი მდგომარეობა გზების გასაყარია, სავარაუდოდ თქვენი ურთიერთობა პიროვნებასთან დასრულებულია,
Da, თქვენ შორის არის რაღაც ესეთი ბარიერი, არასასიამოვნო, უსიამოვნო დიდი ბარიერი. Აი ნახეთ თქვენ ამოხვედით და მოდით რასთან არის დაკავშირებული აი ეს უსიამოვნო ბარიერი. Ეს არის დაკავშირებული, ეს გამოიწვია მითქმა, მოთქმამ, ენებმა, ლაპარაკმა, გესმით, აი რაღაცა ინფორმაციამ, ინფორმაცია, ლაპარაკი, აი ესეთი, აი ამან შემოიტანა თქვენ ცხოვრებაში აი ეს რაღაცა განხეთქილება ადამიანთან და ნახეთ აი ეს რაღაცა დარდი და გამაფრთხილებელი არკანი, კარმული არკანი ამოვიდა, რომელიც მიანიშნებს აი ამ ურთიერთობას, რომელიც ჰქონდათ ან ეხლაც არის და ძალიან ისეთი მტკივნეული, როგორ მტკივნეული, სულიერად მტკივნეული, აქ ჩანს პრობლემა, ძალიან ცივი რაღაც პრობლემა წარმოიშვება თქვენ შორის, თქვენ ჩანხართ აქ მარტო და როიტყვე პირდაპირ პრობლემის წინაშე დგეხართ. ეს პრობლემა რა მოიტანა? მოიტანა საუბარმა, არასასურველმა საუბარმა და ეს არის კარმული ურთიერთობა, კარმული სიტუაცია. აბა ვნახოთ, სამყაროს თანადგომა ამ სიტუაციაში თქვენთვის. Სამყაროს თანადგომა, აი ასეთია ჩემო კარგო. სამყარო იცით რა არის, თქვენ ამ პიროვნებას კარგად არიცნობდით. Minda gitrat, ampironovas kargat aritsnobdit. Ძალიან შეუთამამდით, ძალიან გაუთამამდით, ძალიან შეეჩვიეთ. Შეიძლება ითქვას ძალიან შეაჩვიეთ ენაც და მან გამოამჟღავნა რაღაცა მომენტებში თავისი ხასიათი ისეთი, რომ თქვენ უკან დაიხიეთ და თქვენ აი პირდაპირ სახტად დარჩით, რომ აი მე ეს მე რა მეგონა და თურმე რა ყოფილა. Სამყაროს თანადგომა ამ ურთიერთობაში თქვენთვის. Სამყაროს თანადგომა, სამყაროდან მოდის თქვენკენ რაღაც ისეთი იმპულსები, სიგნალები, გამაფრთხილებელი ნიშნები, მიაქციეთ ამას ყურადღება, რომ ეს ურთიერთობა თქვენი არ იყო. თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს ურთიერთობა თქვენი იყო? ყველას გექნებათ ამ შეკითხვაზე პასუხი თქვენ თავთან. Მოდით ნახოთ სამყაროს რამდენად მოსწონს თუ არ მოსწონს ეს ურთიერთობა. აბა ნახოთ, რამდენად მისაღები იყო სამყაროსთვის ეს ურთიერთობა. ეს ურთიერთობა დაიწყო ძალიან ისე სპონტანურად, სწრაფად, თითქოს რაღაცა კარგად იყო, აქ მოიაზრებოდა თქვენი ოჯახის შექმნა, ყოველ შემთხვევაში თქვენ გეგმავდით ამას, რაღაცა მომენტებში შეიძლება ისიც ფიქრობდა. რაღაც თავიდან ესე დაიწყო, მაგრამ ყველაფერი განვითარდა აი ასეთნაირად. Როცა წარმოიშვა უკვე პრობლემები, როცა წარმოიშვა უკვე რაღაც ძალიან ისეთი წყალქვეშა დინებები გამოჩნდა და რამაც ხელი შეუშალა და გააფუჭა ეს ურთიერთობა და როგორც ჩანს, აი აქ ხელი შეუშალა უფრო გარეშე პირების ზეგავლენამ. ეს პიროვნება აღმოჩნდა რაღაც ძალიან ისე, რომ ადვილად ექცევა ადამიანების ზეგავლენის ქვეშ, მასზე ადვილად შეიძლება სიტყვით ზემოქმედება, გესმით? და აი სწორედ აი ამან მოახდინა ამ ურთიერთობის გაფუჭება, თორემ თქვენ კიდევ ვიქნებოდით ერთად. მაგრამ რაც მართალია, მართალია, ამ პიროვნებაში იმალებოდა მეორე სახე, მეორე რაღაცა კაცრი, რაღაცა დაუნდობელი, მაგრამ იცით როგორია, ეს ორსახოვანი ადამიანია, რომელშიც სიმკაცრეც არის და თან ძალიან დამყოლი, რაღაცა ძალიან ბრიყვულად დამყოლია. თავისი ჭკუა არ აქვს, თავისი აზროვნება, უფრო მოქმედებს რაღაცა სხვისი აზრებით. Ძალიან ადვილად შეგეძლოთ თქვენ ამ ადამიანის როიტყვენ თქვენ შკუაზე დარება, მაგრამ ვიღაცა მესამე პიროვნებამ ძალიან ძლავრად, თქვენზე ძლავრად იმოქმედა, მისი სიტყვა უფრო ძლიერი აღმოჩნდა ამ პიროვნებაზე, ვიდრე თქვენ შეგეძლოთ. აი ეს ესეთი პიროვნება. შემდეგ ეს ეხლანდელი თქვენი მდგომარეობა განვიხილეთ. აბა ვნახოთ ეხლა. Როგორ ხედავს პატარა ლენორმანი თქვენს მომავალს, რა ჩქარობს თქვენკენ? აქ ჩვენ საუბარი გვაქვს იმ ბედნიერ რაღაცა მოვლენაზე, ბედნიერ რაღაცა თქვენი ცხოვრების რაღაც ბედნიერი მოტრიალება, შემოტრიალება. და აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ლენორმანი აი ამ ბედნიერ შემოტრიალებას.
Muicicarisul, cu un tranziam, hedrebuli, aiseti Adamiani, albat partneri, romeri, ce muvat cu un schovrebași, ce muvat cu un schovrebași, modist, kvenken, ainahet ojahi chans, sahli chans, apiluroba chans, da, akats arsiseti cam aptrilebeli, ragatat alfeși aiseti dinebebi, cam aptrilebeli rom tkveni od ptrilat. Ai am pirovne bastan. Tumca zogadat, ai am pirovne bishemusuat, kven gaga harept. Ezi kneba ragatsa iseti bednieri ragatsa napertskali, bednieri ragatsa gamonatebat, kven tskhovrebashi, ai am tkivneuli, tsarsulis, merre. Tkven kidev ganitsdit, ai am ragatsa tsarsulis danakarks, dro da dro, da vnakhot aba rastan aris dakavshirebuli es. Kho, mogonebebtan. Mogone beptanari, dacă aș fi republic, idev gargi, nu eșeguiți la principiul și amovi hot, amovac dut idevați, da, da, curceba, ai ese. Ai ese. Mogone badați arsul și cearcenea ce în arguinda, anu esegirasu hedau tak. Modis bedinireba, romelit, zalian gaga harept, da, es mogcemt zalas energias, da, momavlis imet. Es birda pirari, dacă aș fi republic, ojahtan, ojahi șeknastan, ragața budestan, ragața sahtan, ragața ai eseti. Abam nahut ragans obit modis espirovne bat kvenstrovre bashi. Cer ceagetelia informația, inahet, ceagetelia informația, da mind, signep gauxnates informația. Informația romelic, moițavs, ai aset siharuls, nu i citrari, hlaram de nihani gagzel deba espetinireba, esuco personalul regașlis tema ikneba, magram oșent hoași agcians rom, espirovneba, bedinire bistuis aris cuenstrovrebași. Ai esikneba, ai sragața bednieri, motrialeba, tkven schorubași, romelic, čkarobs, tkven ken. Da, modit vnahot, akve, finansuri, interes, finansuri, la interesept albat, ho, finansuri sagitri, aba vnahot, ai amragaz bednier, motrialeba, stanirtat, finansuri sagitri, birogori, ikneba. Argați, când dat, ho, asit informația, aba vnahot. Finansuri საკითხები როგორი იქნება? Ამას ავიღებ. Ფინანსური საკითხები, აი ამ ბედნიერ მოტრიალებასთან ერთად, არ გაწყენდათ ფინანსური კარგი შემოსავალი, ხო ესე? Აბა ვნახოთ. Pirat ურთიერთობაში გამართლებასთან ერთად ფინანსური საკითხები როგორია? Როგორია? Ნახოთ აბა. Შვენიერი. Ნახეთ, ორი საკითხი ერთდროულად გაგაბედნიერებთ. Ეს არის ერთი ბუდის შექმნა და პარტნიორული ურთიერთობა. Არა, ბუდის შექმნა არ ვიცი. Არ ვიცი ჯერ ნამდვილად. Ეს უფრო პერსონალური გაშლის თემა. Ყოველ შემთხვევაში პარტნიორული ურთიერთობა, რომელიც აბა ვნახოთ როგორ ჩანს. Აი ნახეთ. Აი რაღაც გასაღებია და აი ამ ურთიერთობას დაედება საფუძველი. გესმით, რაღაც ახალი ურთიერთობის დაწყება. Და აი ეს ახალი ურთიერთობის ერთად შემონახეთ. Აი ბეჭედი აქვს გასაღებზე, აი ბედნიერების ბეჭედი. დიდი ალბათობით, დიდი პერსპექტივით ეს ურთიერთობა გადაიზრდება უფრო დაოჯახებაში. Რაც შეეხება ფინანსებს, ფინანსებით შემოდის თქვენთან ჯემოკარგო, აი ნახეთ. Minda gaga harot ai siharul finanțul și musauleptan ertat modist kventan. Rache heba eglamas es gzis gaza gari rom chans es raris ragadist kvengan unahot. Ragadist kvengan es aris. Ai nahet ragadist kvengan. Kvengan gadis ais tsarsuli. Arsuli aiz urtiertoba, isiți gam ucinda acaț, gam romul să scurim o iazreb dit romi, masan dacorțin de bodit, da iertatic nebodit, aiz gmidist cuengan, ezi copuci oțneba, dar rațărceba,
რაც რჩება არის ეს თქვენი მომავალი, რომელიც თქვენი ცხოვრების შემოტრიალება ბედნიერებისკენ. Აი ესეთი გამოჩნდა როგორც ფინანსური მიმართულებით, ასევე აი ესეთი დაოჯახების მხრივ პერსპექტივა. Შეგიძლიათ დასკრინოთ აი ეს კომბინაცია 1 2 3 4 5 შემოდის თქვენ ცხოვრებაში აი ეს ინფორმაცია. Ეს არის ერთგვარი პროგრამა. Da, შეგიძლიათ დასკრინოთ და რომ იმუშაოს აი ამ პროგრამამ თქვენს ახლო მომავალში. Ხო, აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე: რა ბედნიერი მოვლენა შეცვლის თქვენს ცხოვრებას? Როგორ მოტრიალდება თქვენი ცხოვრება ბედნიერებისკენ? Აი ასეთნაირად მოტრიალდება მართლაც მშვენიერი ინფორმაცია. Მომწონს, მეპირადად მიხარია და ღმერთმა ქნას, რომ ასრულებულიყოს თქვენს ცხოვრებაში აი ასეთი აი ასეთი ყველას გინდათ ბედნიერება და აწყვილება, რატომაც არა, ეს არის ჩვენი მისია. აი დაწყვილება და ოჯახება. Ხო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქებით. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც შუამავალისთვის, ტაროსა და თქვენ შორის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ, რომ ეს მონაცემები ყველაფერი წერია ვიდეოს ქვემოთ. Იქ არის აპლიკაციების ჩამონათვალი, სადაც ჩვენ შეგვეძლება ვიდეოს არის საშუალებით გავისაუბროთ, გავშალოთ პერსონალურად ტაროს კარტით. თქვენს თვალწინ მოხდება არკანების ამოღება. თქვენ უნდა გქონდეთ წინასწარ ჩამოწერილი კონკრეტული თქვენი შეკითხვები და აი ამის მიხედვით თქვენ მიიღებთ ინფორმაციას ტაროდან. Თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით უკვე გაფრთხილებული და ინფორმაციულად გამდიდრებული და შეიარაღებული. Ასე რომ მინდა გითხრათ ჩემო კარგებო, დიდი მადლობა, რომ იყურეთ, რომ მისმინეთ, რომ ხართ ჩემთან ერთად. Და გისურვებთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას, კარგად ყოფნას და მშვიდობიან მომავალს, ბედნიერ მომავალს. მომავალ შეხვედრამდე.